და შემდეგ რუბრიკაში სიტყვა, რომელიც განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ ხდება პოპულარული, ლოზუნგი. ბოლო წლების განმავლობაში ეს ცნება მოცემული ფორმით პრაქტიკულად აღარ იხმარება. ლოზუნგი თანამედროვე სლოგანმა ჩაანაცვლა, თუმცა შინაარსი ამით მაინც და მაინც არ იცვლება. ყველაზე მეტად სლოგანები მოქმედ ხელისუფლებას უყურს. ყველაფერი მილიონი სამუშაო ადგილით დაიწყო. შემდეგ იყო საქართველოს სიღარიბის გარეშე საქმელაპარაკის ნაცვლად გასაკეთებელი კიდევ ბევრია და ვინმოთქვის კიდევ რამდენი. ახლანდელი სლოგანიც მეტი სარგებელი ხალხს იმავე სერიიდანაა. ცუდად არჟღებს მიუხედავად იმისა, რომ გრამატიკულად თლად გამართული ვერაა. თუმცა თვითონ სლოგანების ხშირი ცვლა მარკეტინგის თვალსაზრისით მხოლოდ იმას მიუთითებს, რომ კომპანიას, ანუ ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი მისიის შესახებ სათქმელი პრინციპში არაფერი აქვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ერთი სლოგანიც საკმარისი იქნებოდა, როგორც მაგალითად ნაიკის შემთხვევაში. Just do it. შევხვდებით ერთმანეთს სხვა, ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში ნახვამდის.